რუსეთის გაერთიანებული ოპოზიცია მასშტაბურ აქციებს გაზაფხულზე გეგმავს. ამის შესახებ გადაწყვეტილება პოლიტიკური ლიდერებმა გუშინ ლიუბლიანას მოედანზე გამართული აქციების შემდეგ მიიღეს. ოპოზიცია ერთხმად შეთანხმდა, რომ ვადამდელი არჩევნების ხელახლა ჩატარებას აღარ მოითხოვენ, თუმცა გასული წლის საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებს კვლავ არალეგიტიმურად ჩათვლიან. რუსეთის მართველი პარტიისა და პუტინის რეჟიმის მოწინააღმდეგეების მოთხოვნები უცვლელია. ისინი პოლიტპატიმრების გათავისუფლებას, რეპრესიების შეჩერებას, სასამართლო სისტემის რეფორმასა და მასმედიაზე მკაცრი ცენზურის მოხსნას ითხოვენ.